აგერ შემოვედით მე და ოჩო. მშვიდობა თქვენ და ჩემო ძვირფასებო. და ჩემ მანქანაზე სახ აგერ კატები არჩევენ საქმეს. არ უშლი ხელს ეხლა. როგორ შევუშალო ხელი? ხო და პოლირება გავუკეთეო, შეღებეო ცოტაო, დახაზულიაო მანქანაო მეუბნებიან და აბა. რისთვის გაუკეთო? <laughs> მეორე დღეს ასე იქნება. ნახე რა კაი ტიპები არიან. ბაბუ არ დაუყეფო, არ დააფრთხო. თუ იჩხუბეს მერე ჩავერიოთ. ა, ოჩო პინტრე. ეგეთ. ე? როგორ ახარ ომარ? გაგიხარდა? მოდი ნიტა, მოდი, ნიტა. შენ პოლირება გაუკეთეო მანქანასო მეუბნებიან და როგორ გაუკეთო შეხედე. ხო, ოჩო, კაი, გაჩერდი ხო. ოჩო, ოჩო, ოჩო. ოჩო, ოჩო, ოჩო. რაჭაში მაინც დაიხაზება რო წავალ რა. რაჭაში მაინც დაიხაზება რო წავალ მეთქი მანქანა და იყოს ეს. არ მთავარია წყობში მყავს. იქითა კორპუსელი კატა უყვართ და ვერ იყოფენ. შენი სავეა, ხო? აა ეს არა, ორივე ჩვენია. ხო, ის წითელი დიდია უფრო, ეს ახალგაზრდაა შავი. ხო და შეუყვარდათ. შავი არ არის, როგორ დავყოთ, ხო? ა? შავი არ არის, ხო? არა, კაცო, ბიჭები არიან და გოგოს გულისთვის ჩხუბობენ. ეს არის დედალია კაცო. დედალია ეს შავი? უი, ამის ისენი არის, კნუტები რო იყო? ვა. მერე რატო, კაცო? ბებერი ხარო ალბათ ეუბნება. დიდი ხნის არის. ლუქსზე მაინც ნუ დადიხართ. <laughs> ე? ე და შენ. როგორ ახტა უცებ ხედავ? ასე დამთავრდა ჩემო ბატონო. მე მეგონა გოგოს გულისთვის ჩხუბობდე და თურმე ოჩუნა ბიჭო, ოჩუნა. ეს უხსნიდა სიყვარულს. ოჩუნა ბიჭო, ეს კუდი ისია. ისია ეს კუდი. ოჩო, ოჩო მაბრაზებს ძალიან. აი 3 საათია ვასეირნებ და არა ბიჭო, ნუ არა, ახტება ვისაც დაინახავს, მომეფერეთ, მომეფერეთ, მომეფერეთ და სველი ფეხები და ყველას ხო არ უყვარს ეს ძაღლი რა. ყურები. ყველას ავალდებულებს რომ მოეფერონ. აბა ღმერთით იყავით ჩემო ძვირფასებო. ასე დამთავრდა ჩვენი ფისუების და ჩემი ავტომობილის ამბავი. <laughs> აბა ღმერთით იყავით. წამო ოჩო ავიდეთ სახლში.।